ადგილობრივების განცხადებით ღვინის კულტურა, რომელიც საქართველოში არაერთ ათასწლეულს ითვლის, საფრთხის ქვეშ არის. ყურძნის მოვლა მათი თქმით გაცილებით მეტ თანხას მოითხოვს წლიდან წლამდე. ყურძნის ფასი კი უცვლელი რჩება. Სწორედ ამიტომ მევენახეების დიდი ნაწილი იღებს მძიმე გადაწყვეტილებას. ყურძენს შეხავს და თხილს რგავს. გავაშენე წვალებით 12 ჰექტარი ვენახი, აგერ შემობატონო, არაფერი აქედან არ არჩება. ეს არის უკვე გადავდივართ იმაზე, რომ აგერ გაჩვენებთ, რომ თხილი მაქვს უკვე საფერავში ჩაყრილი. 6 ჰექტარ საფერავში ჩავყარე თხილი. თხილს იმიტომ რომ მინდა ცოტა მოვიდეს, ავიღებ და შევინახავ, როცა მინდა მაშინ გავს. Da ar daudgebi matkhovarivit gvinis karkhanas ta rogol sakharekhle matkhovrebi vitrovdgevart. Chems gverdit akhas pechtsa makme venakhebi 44 hektari 4 tsilis gashenebuli saferavi miatova ertetma organizatsia firma romisats vegar shezilis. Ik 26 hektari achekha rogats gorelbits khonda saferavi. Ik sharshan 20 hektari aichekha chems gverdzeve. Ase miqveba tserz da aichekhebe kha sva gamosavali ar aris.